მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. Omisas მე-12 დღე უკრაინაში, ღამით ხერსონის ოლქში აფეთქებების ხმა ისმოდა. Დაბომბილია რუსეთის მიერ ოკუპირებული ნოვაია კახოვკა. Რუსულმა ჯარებმა ხერსონის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაიკავეს, გადაცებულია უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე. 6 ადამიანი სიცოცხლემ სხვერპლა რუსული ჯარების თავდასხმას ლვოვის ოლქის ზოლოჩოვის დასახლებაზე. დაზიანებულია შენობები. დაშავებულთა შორისაა ერთი წლის ბავშვიც, რომელიც ავადმყოფოშია გადაყვანილი. 4 ადამიანი დაიღუპა დნეპროპეტროვსკის ოლქის ქალაქ ხაპოსტოლოვოში რუსული ჯარების მიერ განხორციელებული დაბომბვების შედეგად. Რამდენი დაშავდა, ზუსტი ინფორმაცია არ ცალდება. Უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ინფორმაციით, რუსული ჯარები დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების დასახლებებში შტურმით შეღწევას ცდილობენ. Მძიმე ბრძოლები გრძელდება სევერო-დონეცკში. შტურმის მცდელობა იყო ქალაქ ზოლოტესა და რუსეთის მიერ ოკუპირებული რუბიჟნეს მახლობლად. Რუსულმა ჯარებმა შეტევა განახორციელეს დონეცკის ოლქის სოფელ ბერესტოვოზეც გასული დღეღამის განმავლობაში, ოლქ დონეცკის ოლქში სამი მშვიდობიანი მოქალაქე მსხვერპლა დაშავდა 4. Antisaraketo შეიარაღების გადაცემის თხოვნით მიმართავს პარტნიორებს უკრაინის პრეზიდენტი. Ღამის ტრადიციულ მიმართვაში ვოლდიმერ ზელენსკი ამბობს, რომ მათთვის შეიარაღების მიწოდების დაგვიანება გაუმართლებელია, რადგან თავდაცვითი სისტემების ნაკლებობის გამო უკრაინა რუსული რაკეტებისგან საკუთარი მოსახლეობის დაცვას ვეღარ ახერხებს. ზელენსკი ბრძოლის ვერძზე არსებულ ვითარებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ყველაზე მძიმე ვითარება კვლავ სევერო-დონეცკსა და მის მიმდებარე დასახლებებშია. И мы снова и снова повторяем нашим партнерам. Ჩვენ მუდმივად მიმართავთ ჩვენს პარტნიორებს, რომ უკრაინას თანამედროვე ანტისარაკეტო შეიარაღება სჭირდება. Მისი მოწოდების დაგვიანება გაუმართლებელია. Უკრაინა რაკეტსაწინააღმდეგო სისტემებს ჯერ კიდევ რუსეთის სრულ მასშტაბიან შემოჭრამდე დიდი ხნით ადრე ითხოვდა. Მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს ყოველ დღე სულ უფრო ნაკლები თანამედროვე შეიარაღება რჩება, მას ჯერ კიდევ საკმარისად აქვს საბჭოთა ტიპის რაკეტები, რაც კიდევ უფრო დიდ საფრთხეს წარმოადგენს ჩვენი მოსახლეობისთვის. Ამ დროისთვის ყველაზე სასტიკი ბრძოლა სევერო-დონეცკში და მიმდებარე დასახლებებში მიმდინარეობს. Სამწუხაროდ მნიშვნელოვანი დანაკარგები გვაქვს, თუმცა მაგრად უნდა დავდგეთ. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დონბასში არ დავნებდეთ, რადგან დონბასის მიმართულებით ბრძოლა გადამწყვეტია იმისთვის, თუ ვის ექნება უპირატესობა უახლოეს კვირებში. დასავლეთმა უკრაინას მეტი მძიმე იარაღი უნდა გაუგზავნოს, რათა მან რუსეთის სასტიკ შეჭრას წინააღმდეგობა გაუწიოს. სამის შესახებ იენს სტოლტენბერგმა განაცხადა. ნატოს გენერალური მდივნის თქმით, ჩრდილოატლანტიკური ალიანსი და მისი პარტნიორები უკრაინას მრავალი წლის განმავლობაში უჭერენ მხარს, როგორც შეიარაღების მიწოდების, ასევე მათი ჯარისკაცების გადამზადების გზით და ეს მხარდაჭერა მომავალშიც გაგრძელდება. უკრაინას მეტი მძიმე შეიარაღება უნდა ჰქონდეს. ნატოს მოკავშირეებმა და პარტნიორებმა უკრაინას უკვე გადასცეს ასეთი იარაღი და ეს ძალისხმევა გაგრძელდება. 15 ივნისს ნატოს შტაბ-ბინაში უკრაინის მხარდასაჭერი საკონტაქტო ჯგუფის შეხვედრა გაიმართება. ეს არის ფორმატი, რომელიც რამდენიმე თვის წინ რამშტაინის ბაზაზე დაარსდა. სამუშაო ჯგუფის მიზანია უკრაინისთვის სხვადასხვა ტიპის იარაღისა და სამხედრო ტექნიკის, მათ შორის მძიმე შეიარაღების გადასაცემად ნატოს მოკავშირეებისა და პარტნიორების ძალისხმევის კოორდინაცია. უკრაინა მთლიანად შეიარაღებაზეა დამოკიდებული, რადგან მათ რუსეთის სასტიკის შეჭრისთვის წინააღმდეგობის გაწევა უნდა შეძლონ. შეუძლებელია იმის პროგნოზირება, თუ როგორ და როდის დასრულდება ეს ომი. ამიტომ საჭიროა მზადყოფნა გრძელვადიან პერსპექტივაში. ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის უწყების პირველი პირები იკრიბებიან დღეს ბრიუსელში. ალიანსის ვებგვერდზე გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, დღეს დახვალ ევროპის პოლიტიკურ ცენტრში ნატოს თავდაცვის მინისტერიალი იმართება. შეხვედრის დაწყებამდე შედგება ნატოს გემდივნის პრესკონფერენცია. ალიანსის თავდაცვის მინისტრები დღეს სამუშაო სადილს გეგმავენ, რომელზეც მიწვეული არიან საქართველოს, ფინეთის, შვედეთისა და უკრაინის თავდაცვის მინისტრებიც, ასევე ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებზე. საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე, მეგობარი ქვეყნების მხარდაჭერის მნიშვნელობაზე ამჯერად საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დანიაში ისაუბრა. შალვა პაპუაშვილი კოპენჰაგენში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით გამართულ ოფიციალურ მიღებას დაესწრო, რომელიც დანიის სამეფოსთან დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან 30 წლის თავთან დაკავშირებით გაიმართა. დანიამდე საქართველოს პარლამენტის სპიკერი ნორვეგიაში იმყოფებოდა. Კონდა ჩემს კოლეგასთან, დანის პარლამენტის თავმჯდომარესთან დელეგაციების ფორმატში შეხვედრა, სხვადასხვა ფორმატში ჰქონდა საუბარი იმ თემებზე, რომელიც ჩვენთვის ახლა მნიშვნელოვანი არის. გარდა პარლამენტებს შორის ურთიერთობისა, რა თქმა უნდა, მთავარი თემა ჩვენთვის არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია.
Amhriu, ჩვენ გვაქვს სრული იმედი, რომ დანიის სახელმწიფო სექტორიდან გვექნება მხარდაჭერა საქართველოს ევროპული მისწრაფების კუთხით და კანდიდატის სტატუსის მინიჭების კუთხით. Დავანახოთ ევროპას, ჩვენი თავი, ჩვენი ერთობა, ჩვენი ნება. სალომე ზურაბიშვილი პოლიტიკოსებსა და საზოგადოებას სხვა ევროპის მოედანზე ებადეჟება. Prezidenti ამბობს, რომ მერცათიან შეკრებაზე არ გაკეთდება პოლიტიკური განცხადებები და მისი მიზანია ევროპამ დაინახოს საქართველოს ერთიანობა მისი უკეთესი მომავლის გზაზე. Სალომე ზურაბიშვილი დღეს აპირებს ევროკავშირის წევრ ქვეყნების ყველა ლიდერს ინდივიდუალურად მიწეროს წერილი, სადაც განმარტებული იქნება ის, თუ რატომ უნდა მიიღოს საქართველოს ევროკავშირის წევრობის სტატუსი და რომ ბლოკის მიღმა მისი დატოვება საბედისწერო შეცდომა იქნება. Am გადამწყვეტ მომენტში რა უნდა გავაკეთოთ? Პირველ რიგში ის, რასაც გთავაზობთ პირველი დღიდან, ერთიანობა. Და ამიტომ ასევე გთავაზობთ და რაღაცა დეჟავიც მაქვს. Არა იპოდრომზე მოსვლას, არამედ 16 ივნის გთავაზობთ, რომ შევიკრიბოთ ყველა ევროპის მოედნიდან რიყეზე, ონ ყველა დავინახოთ ერთმანეთი და დავანახოთ ევროპას, ჩვენი თავი, ჩვენი ერთობა, ჩვენი ნება. Ეს იქნება საზოგადოება, მოსახლეობა ერთად დგომით, სადაც ყველა იქნება რიგითი მოქალაქე. Მე, თქვენ და ნებისმიერი ან პოლიტიკური პარტიის წევრები, ან ხელისუფლების წარმომადგენლები, მაგრამ ყველა მოვა როგორც რიგითი მოქალაქე. Იქ არც სიტყვები იქნება, არც განცხადებები, არც პლაკატები. Tu vime simghera unda, se uzliat simghera. Minda rom mouzodo Eurokavshiris els, ers rom movides chventan ertat, da aseve Eurokavshiris tsevri kveqnebis elcheps rom shemogviertnen, aseve me piradat mimartav personaluri tserilit, titoeul 27 tsevr kveqnis metaurs, da tsarvudgen qvela politikur, moralur და სტრატეგიულ არგუმენტს, თუ რატომ იმსახურებს საქართველო ამ ისტორიულ გადაწყვეტილებას და მისი დატოვება გზის მიღმა საბედისწერო შეცდომა შეიძლება იყოს. Radicalurii opoziției stan mîndeurul imușa obisedea, Helisuplebis dumilise de umokmedobis edegi uzoda, Europarlament is rezoluția, Sakartvelos prezident Maurbeliane bisasahlashi gamartul briefingze. Nahvari saatis ganmalobashi Salome Zurabishvilma, politikosebis mkhridan, dashobul shetstomebtan ertad, mati gamostorobis shesadzleblobazec isaobra. Prezidentma Sakartvelos Helisuplebas, opozițias da Eurokomisiis prezidents, konkretuli mozodebebit mimarta. Ჩავედი ბრიუსელში ევროპული საბჭოს ხელმძღვანელთან, შარლ მიშელთან, მე მგონი ყველა მიცნოს ეხლა, სადაც დამხვდა საკმაოდ დამძიმებული სურათი. ბრიუსელში დამხვდა ის, რასაც უნდა დავარქვა, გაფუჭებული საქმე. გაფუჭებული საქმე აშკარად გამოვლინდა სხვადასხვა კუთხით. Პირველი არის ევროპარლამენტის რეზოლუცია. ყველაზე ნათლად გამოჩნდა ეს იმ ნაწილში, რომელიც აპელირებს ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე. ასეთი ტექსტი თავისი ფაქტობრივი უზუსტოებით და დაუსაბუთებელი ბრალდებებით მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამის მანიშნებელია, რომ არ იქნა გაწეული სათანადო მუშაობა იმ ევროპარლამენტის პარტიებთან, ვინც მონაწილეობას იღებდნენ ამ რეზოლუციის მომზადებაში. Და ეს ეხებოდა ყველა ევროპარლამენტის პარტიას. ოპოზიცია თავისი მხრივ მუშაობდა საკუთარი მიზნების მისაღწევად. მთავრობას კი ის სამუშაო, რაც მას ევალებოდა, ან პარტიას, არ ჩაუტარებია. საზოგადოება არ უნდა იყოს შეყვანილი შეცდომაში. ეს რეზოლუცია ამ ეტაპზე მხოლოდ ერთგვარ გაღიზიანების გამოვლენაა. ზოგი რადიკალური ოპოზიციის თანმიმდევრული მუშაობისა და ხელისუფლების დუმილის და უმოქმედების შედეგია. არ წარმოადგენს არც ჯერ გადაწყვეტილებას, არც მზაობას ევროკავშირის მხრიდან, რომ ასეთ ზომებს
მიმართოს. Საქართველოს პრეზიდენტის მიერ დღისბოლოს გაკეთებულ კრიტიკულ განცხადებებს ადრესატები პასუხობენ. ხელისუფლების ოპონენტები არასწორად მიიჩნევენ მართველ გუნდსა და ოპოზიციას შორის დასმულ ტოლობის ნიშანს. ოპოზიციის ნაწილი კი პრეზიდენტის გამოსვლას ხელისუფლებისთვის მაშველ რგოლად აღიქვავს, რომელსაც გამოყენება სჭირდება. ოპოზიცია დღეს არ კარგავს, რომ უმაღლესი დონის შეხვედრები არ გამართოს როგორც ქვეყნის შიგნით, ელჩებთან, სადაც პროაქტიულად ვაფიქსირებს, რომ ჩვენი ადგილი არის ევროპაში, თავიდან ბოლომდე იზოლაციაში მოაქციეს ქვეყანა. Თვითონვე იძახის ამას და რატო უკვირს, რომ ამაზე ოპოზიციაც მამაღლა საუბრობს. Გაუგებარია უბრალოდ ქალბატონი ზურაბიშვილის პოზიცია ამ კონკრეტულ კრიტიკასთან მიმართებაში. Პრეზიდენტი ძალიან აგვიანებს, ეხლა არ არის საუბრის დრო, ეხლა არის ქმედებების დრო და ის საკითხები, რომელიც მას არ მოსწონს, თუ არ მოსწონს, ნამდვილად შეუძლია გამოასოროს გვარამიეს ნაწილში, გამოასოროს მიშასთან დაკავშირებით, რომ ექსპერტები დაუშვათ საერთაშორისო და შესაძლებელია დაიწყოს ინიცირება პროცესის, რომელიც დაეხმარება საქართველოს დემოკრატიას. Demokratii sfozazizit, nabijebiz cin gadatmashi. Sakartvelos mtavrobasa da opozicias shoris tolobis nishis dasma ar aris tsori da ar egonivruli. Am kveqanas uke 10 tselia martavs ara opozicia, aramet sakartvelos khelisupleba. Ametobat satkonda suli pasuqsgeloba ekiseba ara opozicias amet khelisuplebas da me vfikrob rom umjobesi ikreboda tu ki prezidentis ganxadebshe ritorikashi eskireb rom kapiot ikreboda asakhuli. Salome Zorabishvilma mashveli rgoli gadaubdo ekha kartvelotsnebas. Și gaciina, rom stori nabijebit, stori gzavnilebit, europelebis, să zic, poziția da, hlovon, da, debit, gaciulebis. Ce le băieți, ce ai tu, ce ai tu, tam și cartul jos nebisu, ce ai tu, schoada scopanzi, tam și unde m-am dat să-mi dai post, schadia rom, escan schadeva, am nați și stori. Cine unde gobrevi argumente pe informații, ნაკლებობა და ზოგადი analize, ესკი პრეზიდენტის გამოსვლაზე მართველი გუნდის შეფასება. Mati Azri, Zurabishulis mier, სახელისუფლებო გუნდის გაკრიტიკება, მაშინ როდესაც თავად პრეზიდენტი ფუნქციურად ქვეყნის არ საშინაო და არ საგარო მართველობაში ჩართული არა, არასწორია. Რაც შეეხება პრეზიდენტის განცხადებას, ეს არის ზოგადი, ყოველგვარი არგუმენტების გარეშე გააკეთა მან შესაბამისი განცხადება. Ჩვენ მზად ვართ დისკუსიისთვის. Პრეზიდენტმა დღეს თავად გააკრიტიკა ის რეზოლუცია, რომელიც მიიღო ევროპარლამენტმა, თქვა, რომ იქ არის გაბარული ხარვესები, არის არასწორი მსჯელობა გაშლილი და ასე შემდეგ. Ესეც შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს ანტიევროპულ რიტორიკად. Სინამდვილეში, თუ ვინმე გეუბნება უსამართლო რამეს, რა თქმა უნდა, ამას შეიძლება პასუხის გაცემა. Სალომე ზურაბიშვილი თავის გამოსვლაში ეცადა, რომ ეს გამოსვლა ერთის ხრივ ყოფილიყო რაღაცნაირად გამაერთიანებელი საზოგადოების, ხოლო მეორის ხრივ ყოფილიყო რაღაც ძლიერი მგზავნილი საგარეო მიმართულებით, მაგრამ არ ვიცით რამდენად გამოუვიდა ამას ეს, რადგან მისი მსჯელობა და ანალიზი თავის ხრივ იყო მთელი რიგი წინააღმდეგობრივი არგუმენტებით სავსე, მათ შორის თუნდაც ის, რომ ის ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას რაღაც ერთ სიტყვაში განიხილავს. Თუ გამოდიხარ და ამბობ, რომ გარკვეული ბრალეულებები არსებობს ქართულ ოცნების მიმართ, ეს უნდა დაასახელო. Და თუ ეს არ იცი, მაშინ ეს არ უნდა თქვა. Მით უმეტეს, ოდესაც პრეზიდენტი ფუნქციურად არ არის ჩართული, არც საშინაო და არც საგარეო მართველობაში. Არ არსებობდა კვირა, თვეებზე აღარ არის საუბარი, ოდესაც ან საპარლამენტო, ან სამთავრობო დელეგაცია არ ყოფილიყო ბრიუსელსა თუ ვაშინგტონში. Და ბუნებრივია, რომ იყო საქმიანი ურთიერთობები. Mihail Saakashvilis morgi sasamartlo procesi unda gaimartos dges Tbilisis sakhalako sasamartloshi. Sakme ekheba sakhmtsipo byudzhetidan 9 milionamde tankhis gaplankvas. Advokatebis ganmartebit didi albatobit Mihail Saakashvili jamptelobis mdgomareobidan gamomdinare verts amjerat shezlebs processhi monatsileobas, shesabamisats xdoma savaraudot gadaideba. Დღევანდელი პროცესი შეეხება ეგრეთ წოდებულ პიჯაკების საქმეს, თუმცა სამწუხაროდ ბოლო ინფორმაციით, რომელიც მე მაქვს, მიხეილ სააკაშვილის ჩამთრობის მდგომარეობა არსებითად არ გაუმჯობესებულა, ამიტომ ის მოახერხებს თუ არა სხდომაში მონაწილეობის მიღებას, საეჭვოა, სათუოა და სავარაუდოდ ვერ მოახერხებს. Ამიტომ თუ კი მან ვერ მოახერხა ჩამთრობის მდგომარეობის გამო პროცესში მონაწილეობის მიღება, ბუნებრივია სხდომა გადაიდება.
Urtirtanam shromlobis memorandumi gaformda justitsiis saministrosa da Kavkasis saertashorisho universitet shoris shetankhmeba samagistro programis studentebs sashualebas azlevs sastavlo protsesshi miqebuli teoriuli tsodna praktikuli sakmianobit. Justitsiis sistemis im datsasebulebebshi ganimtkitson romelits mat momaval profesiul sakmianobas ushualot ukavshirdeba. Justitsiis saministros informatsiit msgavsi tipis memorandumis gaformeba igegmeba sva avtorizebul umaghles sastavlebleptanats. Gavaformet, tanamshvalobis memorandumi, Kavkasis, saertashorisho universitetan, romlis parglebshit, juridiuli fakultetis studentebs, eknebat shesadzlebluba, monatsileoba miigon, juridiuli klinikis mushaobashi, sasjelasulebis samartlis mimartulebit, da, shemdgomshi, bunebrivie, tuki studentebi aseve daagmaqopileben shesabamis kriteriumes, miecemat shesadzlebluba, rom daitskon mushaoba justitsiis saministroshi, shesabamisi profilit. Studentebs eknebat practicul componentului, prometi sigmeebshi chasulis shesadzlebloba, aseve qoveltvis mishnolovania tanamshromloba, sajaro da kerzo sektor shoris, da me pikrop rom dghevandeli tveni memorandumis saphuzvelze rom shedgeba tanamshromleba, aseve saintereso ikneba es justitsiis saministros da mati kveuts'qebis tanamshromeltatvis. Საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მორგი თანადაფინანსების ფარგლებში 20 გამარჯვებული სტარტაპერი უცხოელმა ინვესტორებმა გამოავლინეს. ფინალური ეტაპი ქობულეთში ვიცე-პრემიერის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ასევე აჭარის მთავრობის ხელმძღვანელის მონაწილეობით შედგა. გამარჯვებულებს ინოვაციური პროექტების განსახორციელებლად 150.000 ლარამდე ოდენობის თანადაფინანსებას სახელმწიფო გაუწევს. 20 კომპანია, 20 ახალი სტარტაპი არის გამარჯვებული ამ საგრანტო პროექტის, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი წარმატება ელოდება მომავალში, იმიტომ რომ ეს არის ინოვაციური პროექტები, რომლებიც საერთაშორისო მასშტაბის არის, საერთაშორისო პოტენციალის მქონეა, საერთაშორისო დონეზე შეუძლიათ რომ რეალურად მოიზიდონ კაპიტალი. გაიზარდა საგრანტო მოცულობა, 100.000 ლარიანი საგრანტო პროგრამა გახდა 150.000 ლარი საგრანტო პროგრამა და კვლავ გავაგრძელეთ თითო გამოცხადებაზე 20 სტარტაპი, ანუ წელიწადში 50 სტარტაპს ვაძვილდებთ 150.000 ლარით. Ეს არის ის ინოვაციური, მაღალტექნოლოგიური ბიზნეს იდეები, რომელსაც აქვს შესაძლებლობა პოტენციალური გლობალური კომერციალიზაციის. Დღის ახალ ამბებს კურიერით 11 საათზე უკვე თამარ ურუშაძესთან ერთად დაუბრუნდება. Მე კი ამით ხვალამდე გემშვიდობებით. Მადლობა.